საგამომშვიდობის ტელეკომპანია რიონის პირდაპირ ეთერში თქვენ უყურებთ და უსმენთ გადაცემას ეს ქვეყანა შენია გაიზიარე პასუხისმგებლობა. გადაცემა ხორციელდება სამოქალაქო კამპანიის ფარგლებში, რომელსაც საზოგადოების ინსტიტუტის ჟურნალისტიკის რესურს ცენტრთან ერთად გთავაზობთ. გადაცემა ნაწილია იმ კამპანიისა, რომელიც ქვეყანაში მოქმედ სამოქალაქო სექტორის საქმიანობის პოპულარიზაციას ისახავს მიზნად. სამოქალაქო პროექტი, რომელსაც ჰქვია სამოქალაქო საზოგადოების განვითარების ინიციატივა, ახორციელებს კონსორციუმი კონად ადენაუერის ფონდის ხელმძღვანელობით და ევროკავშირის მხარდაჭერით. და სამწუხაროდ დღესაც COVID-19 შესახებ გვიწევს საუბარი, ყველაზე მძლავრი და ყველაზე შემაშფოთებელი გამოწვევა მსოფლიოსთვის, რა თქმა უნდა საქართველოსთვის და რა კეთდება ამ კუთხით ქვეყანაში, რამდენად მძლავრად არის ჩართული ამაში სახელმწიფო, რამდენად ადეკვატურია მისი ქმედებები, რამდენად არის მომზადებული სამედიცინო სექტორი და რაც მთავარია, როგორია მოსახლეობის განწყობა, რამდენად ვათვითცნობიერებთ ჩვენ საფრთხეს და მემზადებით აი COVID-19-ის დასაძლევად. მოკლედ ვნახოთ საზოგადოების ერთი ნაწილის გამოკითხვა, რომელიც დღეს ჩვენმა გადამღებმა ჯგუფმა ქუჩაში ჩაწერა. ყველაფერს სახელმწიფო რასაც აკეთებს დღეს და ჩვენი მთავრობა, ეს არის ორჯერ უფრო მეტი ვიდრე ევროპაში აკეთება. აი, ჩემი მეგობარი დამიკავშირდა შვეიცარიიდან და თქვა, რომ ესე იგი 60 წლის მერე კორონა ვირუსი უღებენ ანალიზზე, მანამდე არა. ესე ჩვენთან უფრო კარგათაა ყველაფერი ვიდრე ევროპაში. და ესაა ჩვენი ხელისუფლების დამსახურება ძალიან და მადლობას ვუხდი, რომ ასე კარგად და ასე ნამდვილად ისე მუშაობენ, რომ ყველა ადამიანი დაცულია. რაიმე დამატებითი ღონისძიება ხო არ უნდა გაატაროს? დამატებითი ღონისძიება ისაა, რომ ჩვენ თვითონ უნდა ვიყოთ ფრთხილად. ჩვენ თვითონ უნდა ვიყოთ ფრთხილად, ესაა ყველაზე რომ ხელისუფლება უფრო თავისუფლად იმუშაოს. საქართველოს გაუმართლა იმ ხრივ, რომ სამი უდიდესი პროფესიონალი ხელმძღვანელობს ამ საქმეს. ეს არის ძალიან დიდი პლუსი ჩვენი ქვეყნისათვის. იმედი მაქვს, რომ ეს გატარებული ღონისძიებები შედეგს მოიტანს. თავარი არის ის, რომ თითოეული მოქალაქე ქვეყნის, ქალაქის, სოფლის პასუხისმგებლობით მოეკიდოს იმ რეკომენდაციებს, რასაც იძლევა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია და არა მარტო ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია, არამედ ჩვენი ეროვნული სამედიცინო სამსახურები. დარწმუნებული ვარ, რომ ამ გლობალურ პრობლემას წარმატებით დავძლებთ. თავარი არ გამოვიჩინოთ ის უპასუხისმგებლობა, რომელიც ხანდახან გვახასიათებს ასეთ დროს, დავიმორჩილოთ კანონს. აი საგანგებო მდგომარეობის გამოცხადების, ასე ვთქვათ, საჭიროება ჩემი აზრით ჯერჯერობით არ არსებობს. ძალიან ამ ნახევარიც არ მეგონა, აი ძალიან ყურადღება გამოიჩინეს. აცხადებს კიდე ახალ დახმარებებს. მე ძალიან მომეწონა ჩემ ოჯახს. ხო არა, რომ დამატებითი ღონისძიებები არის საჭირო. კი, რა თქმა უნდა. კონკრეტულად რას ხდება? რა დამატებითი ღონისძიებები? მედიკამენტები, ნიღბები არ არის პრობლემები აქ ხავს. რა ვარ მომწონს, კაცო, აფასე აკეთებენ კარგად და ჯერჯერობით, აცი რა ვიცი. ანუ ვფიქრობთ, რომ რაიმე დამატებითი ღონისძიება არის საჭირო. ჯერჯერობით არაფერი. ყველგანაა და მაგი მოდებული და ჩვენთან რო იყოს გასაკვირია, მაგრამ ფრთხილად უნდა ვიყოთ ყველა, ხო სწორია. ნამდვილად ვართ ფრთხილად. სახელმწიფოს მიერ გადადგმული ღონისძიებები მომწონს ძალიან მომწონს ეს გადადგმული ნაბიჯი. ძალიან კმაყოფილი ვარ და ყოველთვის ვამახვილებ თითოეული ადამიანი მაგაზე ყურადღებას, რომ არის ძალიან დადებითი ყველაფერი. აკეთებს ყველაფერს კარგად. და მადლობას ვუხდი მაგისთვის ამ ხალხს. დამატებითი ბევრი რამეა საჭირო, მაგრამ ახლა რასაც ვერ შეძლებენ, ვერც დავავალებ და თუ კი რამეს გააკეთებენ, კიდე კარგი იქნება. მაგრამ მე მადლობელი ვარ, რომ მომწონს ეს გადადგმული ნაბიჯი. ამათი რომ აკეთებენ ყველაფერს კარგად. და ჯანდაცვაში არის პირველ რიგში ყველაფერი დადებითად რა, რასაც მე უყურებ და ვხედავ. მე რასაც უსმენ მისაღებია ამირან გამყრელიძე და ცერცვაძე და პატაინაძე ისე ლაპარაკობს, იმედი მაქვს 100%-იანი. რომ ჩვენთან არ მოხდება რამე ფატალურ შედეგებს, მე მგონი არ დამთავრდება არაფერი. დამატებით რა ვიცი, ახლა როგორ გვარიგებენ, თუ კი ასე გავაკეთებთ ყველაფერს, მეტი მე მგონი რა უნდა იყოს, რა ვიცი.
თუ კი მოვერიდებით იმდენი რჩევას თუ მივყვებით მე მგონი ძალიან კარგი იქნება რა აქნა სახელმწიფოსაც უჭირს და რაღაცაც გვეხმარება იმისთვისაც მადლობელი ვართ რომ ეს ბანკები რო შეგვიჩერეს და სხვა ისე უფრო უკეთესად უნდა მოგვეხმაროს ძალიან გვიჭირს საერთოდ უმუშევრობა 10 ლარი მაქვს დღეს დავაჭრე წარმოიდგინე რა გველის და რითი უნდა მოვემზადოთ იმედი რისი გვაქვს ნამდვილად არ ვიცი ძალიან შეშინებულებია ვირუსზე მეტად შიმშილის გვეშინია მომწონს რანაშნა ეს მედიცინა ვაფშე მაგრათაა კარგია ყველაფერი კეთდება გადაკეტილია ყველაფერი ხალხი ერთმანეთს ვერიდებით ხელი არ ჩამომირთვევია არავისთვის და ეს 20 კაცი ასეთი გახლდათ მოსახლეობის ერთი ნაწილის გამოკითხვა, როგორც ჩვენმა მაყურებელმა მოისმინა, გამოკითხულების უმეტესობა თითქმის ყველა არის კმაყოფილი ქვეყანაში მიმდინარე პროცესებით გულისხმობთ COVID-19 საწინააღმდეგო ღონისძიებებით. მადლობა სამედიცინო სექტორს, ყველა ექიმს, რა თქმა უნდა, უერთდებით ჩვენი მოქალაქეების ერთი ნაწილის მადლობას და უერთდებით მილოცვასაც. დღეს თენგიზ სერცვაძე არის იუბილარი, ვულოცავთ ტელეკომპანია რიონის სახელი და კიდევ ერთხელ მადლობა ამირან გამყრელიძეს, პაატაიმნაძეს და თენგიზ სერცვაძეს მართლაც და ყველა ექიმს, ვინც ეხლა იბრძვის აი ამ COVID-19-ის წინააღმდეგ და რა თქმა უნდა, რაზეც ჩვენმა გამოკითხულებმაც გაამახვილეს ყურადღება, ეს არის რომ ყველა ჩვენგანის მოვალეობა ეხლა არის რომ გადავარჩინოთ ერთმანეთი და გადავარჩინოთ საკუთარი ჯანმრთელობა და სიცოცხლე. დღეს ჩვენ მუშაობა მოგვიწევს ერთგვარად მითითებების და რეკომენდაციების გათვალისწინებით ნახევრად დისტანციურ რეჟიმში, ასე ვთქვათ, პრინციპში სტუმრების ერთმა ნაწილმაც გამოგვიცხადა, რომ დისტანციური მუშაობის რეჟიმში მყოფებიან და ამიტომ სატელეფონო ჩანაწერებს უფრო ძირითადად მოისმენთ და ვეცდებით მოგაწოდოთ ინფორმაცია რამდენიმე მიმართულებით, მაგრამ მანამ წაგიდგეთ ჩვენი გადაცემის სტუდიის სტუმარს, ლაშა ბერეკაშვილი, სამოქალაქო აქტივისტი, პროფესიით გიდი და პრინციპში ძალიან ასე რომ ვთქვათ, გამორჩეულად საინტერესო პიროვნება, ნამდვილად არა ვარ სუბიექტური ამ შემთხვევაში. მადლობა ლაშა პირველ რიგში სტუმრობისთვის და მადლობა ყველაფრისთვის, რასაც ბოლო დღეებში შენაირ თუნდაც აი ამ მიმართულებით აჩვენებს სამოქალაქო აქტივიზმის მაგალითს დანარჩენ საზოგადოებას და კიდევ ერთხელ უნდა გავუსვათ ამას ხაზი, რამდენად მნიშვნელოვანი ახლა ყველას ჩვენი ჩართულობა ამ საერთო გამოწვევის წინაშე. მოგესალმებით, მივესალმებით. მეტერნაყურებელს, მადლობა მოწვევისთვის, ასე ვუერთდები მილოცვას, რომელიც ახლა ეთერში გააჟღერეთ. მადლობა ასევე შეფასებისთვის და რაღაც ვფიქრობ, რომ ძალიან გადამეტებულად არის, მაგრამ არა, რას ამბობთ? იმედი მაქვს, რომ ჩვენმა მაყურებელმაც უკვე გავამართლებთ თქვენს იმედებს, რომელიც ამასთან არის დაკავშირებული თქვენს მოლოდინებს, ასე რაც თავარია. აი პირველი სანამ გადავალთ თქვათ შენს პროფესიულ შეფასებაზე და მე მახსოვს მათ შორის სოციალურ ქსელში და პრინციპში როგორც თუ სწორად მახსოვს ამ ეთერშიც გაცილებით ადრე ჩვენ საუბრობდით რა შეიძლებოდა ყოფილიყო თქვათ საფრთხე ტურიზმის კუთხით და ზოგადად ეკონომიკის კუთხით, მაგრამ მანამ მინდა რომ იგივე კითხვა რაც ჩვენს მოქალაქეების ნაწილს დაუსვით დღეს თქვენს კითხოთ, როგორც მოქალაქე რამდენად გრძნობთ თავს დაცულად, მესმის რომ ძალიან სასიამოვნო განწყობა გაქვთ სამედიცინო სფერო ახლა შევერთით ჩვენს მილოცვას, მაგრამ ხომ არ თქვით რომ თქვათ უფრო ქმედითი ნაბიჯები თუნდაც ამ მიმართულებით შეეძლო სახელმწიფოს გაეტარებინა? მე ვფიქრობ, რომ რასაც ახლა ეს ვატარებთ, რასაც სახელმწიფო ატარებს ღონისძიებებს, ალბათ დამოკმოფილებელი არის, მაგრამ თუ ჩვენ ამას გავატარებთ ერთი თვით ადრე და უფრო ცოტა დაგვიანებული შეიძლება გვეჩვენოს ეს ყოველივე და აქედან გამომდინარე ვისურვებდი, რომ უფრო ასე ვთქვათ მოვლენების ფეხდაფეხ კი არ ვიაროთ და წინ გავუსწროთ ამ მოვლენებს და უფრო ანუ რა შეიძლება და თქვა კონკრეტულად უფრო მეტი იგივე ღონისძიებას ახლა ჩვენ დღეს ვატარებთ, უნდა გაგვეტარებინა ჯერ კიდევ ერთი თვე თვენახევრის წინ და ვფიქრობ, რომ უფრო ასე ვთქვათ მეტად ვიქნებოდით დაცული დღესდღეობით. თუნდაც საზღვრების ჩაკეტვა რაც ეტაპობრივად განხორციელდა, აი ამაზეც ეს ყველაფერი ფორს-მაჟორ ასე ვთქვათ დროს მიიღეს ეს გადაწყვეტილებები და ვფიქრობ, რომ უკვე იანვარში ეს ყველაფერი უნდა გაკეთებული იანვრის ბოლოდან მოყოლებული თებერვლის რაღაც პირველ რიცხვებში ეს ჩაკეტვა საზღვრების და ის ღონისძიებები რაც ტარდება დღესდღეობით აი თვენახევრით ადრე უნდა გატარებულიყო. თუმცა მივესალმები მაინც რასაც ატარებენ და ხედავთ რომ ჯერჯერობით ვიკავებთ სიტუაციას. ხო, ვიჭერთ სიტუაციას, მონაცემები შევახსენოთ მაყურებელს კიდევ ერთხელ ოფიციალური მონაცემებით, ამ წუთის მონაცემებით საქართველოში ყავს 33 ინფიცირებული დადასტურებული შემთხვევა, კარანტინში იყოფება 627, თვითიზოლაციაში იძულების წესით დაბრუნებული 55 და თვითიზოლაციის მაჩვენებელი პრინციპში იზრდება, შესაძლოა აი ამ წუთებშიც გადაახდეს, რომ იქ არის საუბარი ბოლო 3 შემთხვევის შესახებ, ჩვენ უბრალოდ
კონფიდენციალობას რა თქმა უნდა ერთგვარად დავიცოთ, თუმცა უკვე დადასტურებული ინფორმაციაც არის და საუბარია კაფებარების თანამშრომლებზეც. ლაშა, სამოქალაქო აქტივიზმი არის გაცილებით მნიშვნელოვანი მაშინ, როცა საერთო საფრთხის წინაშე ვდგავართ. ექიმებიც ახლა ერთგვარად გთხოვენ, აი ჩვენს გადაცემის მეორე ბლოკში მაყურებელი კიდევ ერთხელ მოისმენს ექიმის, ასე რომ ვთქვათ, შეფასებას, ზოგადად პრევენციებს კიდევ ერთხელ და კიდევ ერთხელ საზოგადოებას თხოვნით მიმართავს ყველა ექიმი, რომ ჩვენც უნდა აქტიურად ჩავერთოთ. ძალიან საინტერესო იყო ჩემთვის და ძალიან როგორ ვთქვა, მართლა ამაღელვებელი და მე ვფიქრობ, რომ მართლა ძალიან შეგვცვალა აი ამ COVID-19-მა, კორონავირუსმა და ზოგადად ახალ რეალობაში გადადის ურთიერთობებიც. თქვენი მოწოდება, რომ ცდილობთ, რომ რაც შეიძლება მეტად დაეხმაროთ საზოგადოებას და ეს იყო ძალიან ესეთი მესიჯი თქვენგან. ხანდაზმულები, ვისაც ვთქვათ, სჭირდება დახმარება, შეგიძლიათ რომ მოემსახუროთ პირადად, რა თქმა უნდა, ყოველგვარი ზედმეტი, ასე რომ ვთქვათ, არც საუბრობ ახლა ამაზე, მაგრამ ზოგადად მეტად რა შეიძლება კიდე ჩვენ გავაკეთოთ საზოგადოებამ. აი წინა ეთერში ჩვენ თუ გავხსოვთ ამ თემაზე საუბრობთ, აი ზუსტად აი ფორს-მაჟორულ მდგომარეობებში ქალაქს, რეგიონს, ქვეყანას უნდა გააჩნდეს სარეზერვო, ასე რომ ვთქვათ, ჯგუფები, რომელიც მსგავს მონაზრებში ჩაერთვებიან, ხო? აი ჩვენ ახლა თვითორგანიზებით, ქაოტურად ვთქვათ, მე დღეს ქუთაისში დაპოსტე ვიღაცამ შეიძლება ხვალ მესტიაში დაპოსტოს იგივე და მზად იყოს, მაგრამ თუ იქნებოდა ჯვარით ცდილობს, რომ ერთგვარად მოხალისებით მოიკრიბოს. თუ იქნებოდა უკვე შექმნილი ჯგუფები, უკვე ერთმანეთს გვეცოდინებოდა ვინ რისი შესაძლებლობა მე მაგალითად ვთქვათ, მანქანით მომსახურებოდი ვიღაცას პროდუქტის მიდანაში ვიღაცას ვთქვათ, შეიძლება უფრო მეტის გაღება შეუძლია და რაღაცნაირად ვფიქრობ, რომ ეს არ ვიცით. ანუ ჩვენ არ ვიცნობთ ჩვენს გვერდით მდგომ ადამიანებს, ვის რა შესაძლებლობა გააჩნია. შეიძლება ადამიანი უბრალოდ ზის, ახლა ჩვენ გვიყურებს და მას უფრო მეტი შეუძლია, ვიდრე ვთქვათ, მე ერთ ადამიანს აღელოს, ხო? მაგრამ ამ ყოველივეს, ანუ განსაზღვრა შესაძლებელი არის წინასწარ, ანუ ჩვენ არ უნდა დავდგეთ ფაქტის წინაშე და მე არ უნდა ვიწყებდეთ რაღაცა ღონისძიებების გატარებას, ხო? ანუ მოუწოდებ კიდევ ერთხელ შესაბამის სტრუქტურას, მთავრობას, თუ ვინც ახლა არის, თუ ვინც მომავალში იქნება, რომ აი მსგავსი ფორს-მაჟორული სიტუაციებისთვის წინასწარ მომზადებული ყავდეს სამოქალაქო აქტივი, ასე რომ ვთქვათ, ჯგუფები, რომელიც ჩაერთვებიან მომენტალურად ყველა საფრთხის თუმცა ალბათ მაინც მთავრობის მხოლოდ მთავრობის იმედზე ამ სეგმენტში არ უნდა დარჩეთ სამოქალაქო საზოგადოება. ჩვენი რო არ ვიყოთ ქაოტურები, ჩვენი ურთიერთობა რო იყოს ნაყოფიერი, უფრო სწრაფი რეაგირება რო შეძლოთ და აქვე კიდევ ერთხელ მიმართავ ყველა ჩემი მეგობრები ბევრი და გამომეხმაურნენ დღეს და მითხეს რომ ჩაერთვებიან თუ იქნება საჭირო და ყველას ამივლენ ვინც არის მარტოხელა, ვისაც გადაადგილება არ შეუძლია, არის ასაკოვანი დღეს ვნახეთ რომ რეკომენდაცია გაიცა 70 წელს ზემოთ უკვე არის სურვილი რომ ისინი დარჩნენ თავიანთ სახლებში და არ გავიდნენ გადაუდებელი საჭიროებები და გამომდინარე ჩვენ ამ გადაუდებელი საჭიროებებს თქვათ დავეხმარებით და ადგილზე მოვუგვარებთ. ძალიან კარგი და ნამდვილად ძალიან სამაგალითო კი რასაც თქვენ ახლა ამბობთ და რაც უფრო მეტად ჩვენს შევეცდებით ყველანაირად რაც ჩვენ შეგვიძლია მაქსიმალურად ჩავერთოთ ძალიან ბევრი უნდა გავაკეთოთ ახლა ერთმანეთისთვის საკუთარი ჯანმრთელობისთვის და ერთმანეთისთვის. აი ლაშა შესაუბრობ დაგვიანებული ღონისძიებები ერთგვარად. სწორი მინიშნება რომ თქვათ იყო უფრო კოორდინირებული მუშაობა თუნდაც საჭირო თუნდაც ამ მიმართულებით. ერთგვარად აკრძალა ერთგვარი შეზღუდვა მედიის წარმომადგენლებისთვისაც უკვე მით უფრო ჩვენი კოლეგა ერთ-ერთი დადასტურებული და რომელიც თავადაც ეს რა თქმა უნდა არის კონფიდენციალური ინფორმაცია, მაგრამ თავადაც საჯაროდ საუბრობს ამის შესახებ. თავარის კორესპონდენტი ირაკლი ვაჩიბერაძე იმყოფება კარანტინში საჩხერეში მოგვიანებით მის ასე რომ ვთქვათ ვიდეო ჩართვასაც მოვისმენთ, მაგრამ ყოველ ერთი ინფორმაცია, რომელსაც ახლა სანამ გადავალ სხვა თემაზე გვეუბნებიან, გაიზარდა კარანტინში მყოფთა რაოდენობა 1108 ამ წუთის მონაცემებით 1108 ადამიანი იმყოფება კარანტინში. ერთგვარი მინიშნებები ეტაპობრივი აკრძალვა, ხომ არ ფიქრობთ, რომ მაინც ზოგადად საგანგებო მდგომარეობის გამოცხადებისთვის ემზადება მთავრობა, რა თქმა უნდა, არის ალბათ არის. ან თქვენ თუ თვლით საჭიროთ ამ ეტაპზე ძალიან გამკაცრებული და საგანგებო მდგომარეობა, თუმცა მაყურებელს აუხსნათ, რომ საგანგებო მდგომარეობაც ერთგვარად გულისხმობს შეთანხმებით ღონისძიებებს, თქვათ რა სიმკაცრეს გადაწყვეტს მოცემულ მომენტში ხელისუფლება. ანუ ეტაპობრივი აკრძალვა უფრო ხედავ არის იდეალური, იმიტომ რომ ყისიერ აკრძალვას, ყისიერ საგანგებო მდგომარეობას მოიტანდა უფრო დაბრუნებულობა, შოკირება. ახლა უკვე მიჩვეულებათ, რომ აი ყოველდღე რაღაცა მკაცრდება და პირიქით არათუ მიჩვეულებათ ვითხოვთ კიდეც რომ რაღაცები უფრო მეტად გამკაცდეს. ანუ ჩვენ იმას კი რა ვსაუბარ ახლა ატო ესა, ატო კეთდება დღეს და არასდროს კი ანუ ამას კი რა ვამბობ ცოტა ადრე გაკეთებული. აი იგივე კარანტინი ახსენეთ. ანუ რა უფრო მალე გაკეთდება. იგივე კარანტინი ახსენეთ, ხო ჩვენ შეგვეძლო განგვესაზღვრა ქვეყანას, თქვათ სხვადასხვა ადგილებზე რამდენი საკარანტინო ზონის შექმნა
იქნებოდა საჭირო და ეს დღეს კი უნდა კეთდებოდეს, თქვა ავტობუსი რომ დადგება აეროპორტში საწავით ეს ავტობუსი დღეს კი უნდა წყდებოდეს, უკვე უნდა იყოს განსაზღვრული რომ თქვა ამ რიცხვში ჩამოსული ჯგუფი მიდის აი ამ B პუნქტში, იმ რიცხვში ჩამოსული მიდის აი ამ C პუნქტში და თუ იქნებოდა შესაძლებლობა ძალიან ბევრი ჩემი მეგობარი არის დღესდღეობით სასტუმროს ბიზნესში და ძალიან კარგად მართავენ ისინი ათასობით ტურისტებს წლის განმავლობაში და მთავრობას სპეციალურ ორგანოებს შეუძლიათ მათი რესურსი მოხალისეობრივ გამოიყენონ იმისათვის რომ კარგად მართონ ადამიანების ჯგუფები რომლებიც ახლა განთავსებული არიან სხვადასხვა ადგილებში და ასე ვთქვათ დაამენეჯმენტონ ერთ სივრცეში და არ იყოს ქაოტური მათი გადაადგილება გულისხმობ კარანტინში გადასარდლება პიროვნებით. კი ბატონო, აი ეტაპობრივი აკრძალვა სავარაუდოდ უკვე თუ სწორად ვიციმე და თქვენ უფრო ზუსტად მიაწვდით ახლა ინფორმაციას ხმელეთიცაც აქ შეზღუდულია და სრულადაც დაიკეტება 18-20 მარტისთვის აბსოლუტურად მთელი სახეობა როგორც ვიცი ხო ერთადერთი რუმინეთ უნგრეთის მიმართულებით ბუდაპეშტი ქუთაისი არ იკეტება არ ვიცი მიზეზი უბრალოდ არ არის იმის კეროძახი რომ ჩაიკეტოს უბრალოდ არ ვიცი მიზეზად არ იკეტება დანარჩენი ყველა მიმართულებით გაჩერებული იქნება ფრენები და ამის შესახებ წერილები უკვე მიღებული გვაქვს და ჩვენი პარტნიორებისთვის გაგზავნილი გვაქვს გულისხმობ ტურისტულ სააგენტოებს ახალგარეთ და ტურისტები რომლებიც ქალაქში იმყოფებიან ან ქვეყანაში იმყოფებიან ყველასთვის დაგზავნილი გვაქვს შესაბამისი ინფორმაცია რომ დროულად დატოვონ ქვეყანა იმ მომენტისთვის სანამდე ჩაიკეტება უშუალოდ საჰაერო მიმოსვლა საქართველოსთან. შესაძლოა სპეცრეისები დარჩეს თქვა თუ კი მოითხოვს ამაზეც იყოს საუბარი ეს ფონდარის მთავრობის პრეროგატივა პრინციპში თქვენც ალბათ თვლით რომ თუ კი იქნება საჭირო სპეცრეისები თუ და მოხდეს მოქალაქების გამოყვანა მაგრამ სამწუხაროდ ბევრი მათგანი ჯერჯერობით მაინც იკავებს თავს იგივე იტალიიდანაც იყო საუბარი და გულისწყობა ერთგვარი ხელისუფლების მიმართ მაგრამ ჩვენ გადაცემის მეორე ბლოკში ასევე ქართული ემიგრანტი იტალიიდან ჩავთვალთ რომ ქალბატონი ამბობს რომ ძალიან ბევრმა შეიკავა თავი მას შესაძლოა თქვა საელჩომ და საქართველოს ხელისუფლებამ გააკეთა მოწოდება რომ დაეტოვებინათ იტალიის ტერიტორიაზე. ორი მიზეზი ჰქონდა მაგას. თუნდაც არის მესმის ელემენტარული ოჯახები არის დამოკიდებული ფინანსებით. სავიზო რეჟიმის დარღვევა ერთი რომ დარღვეულია დაუნათ რომ აფიშირება გააკეთა მეორეს რომ სრული ეკონომიკური მდგომარეობაც ალბათ მათი ოჯახი. ალბათ ფიქრობენ ისინი რომ იტალიაში სამედიცინო კუთხით უფრო დაცული იქნება ვიდრე თქვა იგივე სამწუხაროდ არ მიდის ასე დონეზე თქვა საქართველოში ხო ან ეს შეიძლება ეს მომოდინიც აქვს. კი და ზოგს თქვა კარანტინის გავლაც არ უნდა ამ კუთხითაც პირადად მე ჩემთვის ალბათ ყველასთვის ძალიან არასასიამოვნო ფაქტები, როდესაც ჩამოსული მოქალაქეები არიდებენ თავს კარანტინს. ეგ არის მათი ოჯახებისთვისაც საფრთხე. აი ამ ნაწილში კარგი იქნება თუ ხელისუფლება გაასაჯაროებდა საკარანტინო ზონებს და გამოიტანა საჯარო თქვათ სად უნდა წავიდნენ შესაძლო ჩამოსულები და მათ თუ ეცოდინებათ რომ ისინი მიდიან აი ამ პუნქტში და ამ პუნქტში მათ დახვდებათ ესა და ეს პირობები შესაძლებელია მათ ასე ვთქვათ აღარ შეუქმნათ. არ კონდეთ თქვათ ესეთი განცდა და პირიქით ჩამოვიდნენ და პირიქით მოისურვონ თქვათ ამ თვით ადგილებში გადაადგილებას და კარანტინის ზონაში ყოფნა და ფიქრობდი რომ ეს იქნება წინ გადადგმული პრევენციისთვის და ადამიანების мотиваციისთვის რომ უფრო მოხალისეობრივად ჩამოსულიყვნენ და თავიანთი საკარანტინო ვალი როგორც ახლა უკვე ეს დღესდღეობით ასე ვთქვათ მიღებული არის მოეხადათ სრულყოფილად და თუმცა არიდებაც არის ძალიან ცუდი ძალიან იოლად რომ თქვათ ჩვენ გვესმის ადამიანები არიან თავიანთი შიშები აქვს თავიანთი მაგრამ საფრთხე დანარჩენი საზოგადოებისთვის პირველში მათი ოჯახებისთვის თავად უნდა იყოს საჯარო ამ მიმართულებით რომ ადამიანებს ეს საფრთხე და შიშები მოუხსნან და დატოვონ ასე ვთქვათ თავიანთი გადაწყვეტილების პირისპირ რომ აი იქ თუ წავდნენ არ იქნებიან ძალიან ცუდ მდგომარეობაში პირიქით იქნებიან კარგ მდგომარეობაში და მიიღებენ სწორ გადაწყვეტილებას მე ჩემი აზრი ესეთი არის. კარგით ეკონომიკურ საფრთხეებზე ტურიზმი და ჩვენი ქვეყნის და ქალაქისიც ერთ-ერთი ალბათ არა ერთ-ერთი მთავარი განვითარების შანსი და ზოგადად შემოსავალი არის ტურიზმი. თქვენ ამაზე რა თქმა უნდა არაერთხელ ისაუბრეთ და კიდევ ერთხელ მინდა რომ ძალიან დეტალურად ვისაუბროთ აი ეს საფრთხები რაც მე ვახსენე ეს თქვენ პრინციპში მანამ საუბრობდით მაგრამ მანამ მოვისმინოთ ეკონომისტის მოსაზრება ლევან ოყრეშიძე რას ფიქრობს ზოგადად რა შეიძლება კორონავირუსმა დატოვოს სოფლიო ეკონომიკას ასე რომ ვთქვათ რა დათქმა შეიძლება მიაყენოს და მათ შორის რა თქმა უნდა საქართველოს ეკონომიკაზეც. ამდენად დიდი გავლენას მოახდენს აღნიშნული პანდემია კორონავირუსი 2020 წლის ეკონომიკურ და გლობალურ მასშტაბით ჯერ კიდევ ნაადრევია, რადგან ჩვენ ზუსტად ვერ პროგნოზირებთ ამდენად გაგრძელდება პანდემია, ამდენად წვავე იქნება ის სხვადასხვა ქვეყნებში, თუმცა არსებული მონაცემებით თვალსახაა უკვე რომ ნეგატიური გავლენა ექნება და ეს გავლენა იქნება არსებითი. ნავარაუდებია რომ ეკონომიკის და სოფლიო მასშტაბით განახორციელდება და ეს დაახლოებით 2-დან 3 ტრილიონამდე დანაკარგი იქნება გლობალური ეკონომიკისთვის თუ კი ყველაზე ნეგატიური სცენარს გავითვალისწინოთ, როდესაც მთელი სოფლიო
ეკონომიკა სახელმწიფოს ჩვენს ეკონომიკაზე, განსაკუთრებით იმ ინდუსტრიებზე, რომელიც პირდაპირ არის დამოკიდებული მგზავრთა ნაკადთან და სხვადასხვა ქვეყნებთან ურთიერთობას. მათ შორის უპირველეს ყოვლისა გულისხმობთ ავიამომიმოსვლას და აგრეთვე გულისხმობთ იმ საწარმოებს, ვინც ოპერირებს ტურისტულ სფეროში. ზოგადად თუ ვისაუბრებთ გადასახადების დაწევა, ზოგადად არის პოზიტიური ნაბიჯი. თუ კი გვინდა რომ მოახდინოთ ეკონომიკური აქტივობის სტიმულირება, თუმცა ამ კონკრეტულ შემთხვევაში კიდევ ერთხელ მივხვდით, ამის გაკეთება იქნება საკმაოდ რთული. თუ იმას გავითვალისწინებთ აგრეთვე რომ დეფიციტური ხარჯვა ბიუჯეტი შეიძლება უფრო დიდი რისკების მატარებელი იყოს. ამასთან ერთად აღსანიშნავია რომ თუ კი ჩვენ გადავწყვეტ გადასახადების შემცირებას, ამ შემთხვევაში უნდა მოყვეს ამას პარალელურად აგრეთვე არა დეფიციტური ხარჯვა, ანუ ბიუჯეტის ხარჯების შემცირება, რომ არ მოხდეს ჭარბი დეფიციტის არსებობა საბიუჯეტო სექტორში, რადგან სახელმწიფო ბიუჯეტის ფინანსებში, რადგან ეს დამატებით პრობლემებს დამკვრის ასეთ ვითარებაში. კიდევ ისიც რაც შეიძლება რეალურად ახლა ალბათ უფრო გონივრული იქნებოდა კონკრეტულად იმ ინდუსტრიებზე დახმარება, მათ შორის საგადასახადო შეღავათებისა და სხვადასხვა სახის პრეფერენციების მინიჭებით, რომლებიც ყველაზე მეტად დაზარალდება ამ ვირუსით, ასე ვთქვათ, და მასთან დაკავშირებული ეკონომიკური სტაგნაციით. უპირველეს ყოვლისა გულისხმობ სოფტო და ისევ ტურიზმის სექტორს და აგრეთვე სატრანსპორტო სექტორს, კერძოდ საავიაციო კომპანიებს, ავიაკომპანიებს, რომლებიც ოპერირებენ საერთაშორისო ბაზარებზე. ასეთი გახდათ ეკონომისტის მოსაზრება პრინციპში ლევან ოყრაშიძის მსგავსად არაერთი ეკონომისტი მათ შორის მსოფლიო მასშტაბითაც და ამას რა თქმა უნდა უცხოური პრესის მეშვეობითაც ვეცნობით ვერ ვარაუდობ ჯერ რა შესაძლო უკოსო და რა შესაძლო დარტყმები რა თქმა უნდა მძიმე მოიტანოს მსოფლიო ეკონომიკაზე და მათ შორის საქართველოშიც და მით უფრო ეს დაარტყამს მგზავრებთან შეხებისა და ტურიზმის სეგმენტს როგორც ეკონომისტებიც ამბობენ. ეხლა კიდევ მოვისმინოთ იმერეთის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელის ტატო ლილუაშვილის მოკლე კომენტარი ასევე დისტანციური ჩაწერით, რამდენად შეცვალა და ვთქვათ რა შეაფერხა აი ამ კორონავირუსმა იმერეთში და ქუთაისში ტურისტების ნაკადის კუთხით. დაფიქსირდა კორონავირუსი ისე რა თქმა უნდა დაიწყო კლებამ და უკვე ვიცით გუშინდა დღეს რომ წინსა მიმართულებით რაცინებდა ქუთაის აეროპორტში ყველა მიმართულება თითქმის შეწყობილია დროებით და გამოდენმე რეისი ფრინავს სულ დღეს ბუდაპეშტის რეისს ველოდებით და რეალურად მიწევს დახვეწა აეროპორტში ამ მგზავრებისთვის და უმრავლესობა 90% არიან საქართველოს მოქალაქეები და დანარჩენი უცხოელი მოქალაქეები, რომელსაც ნაკედი ქონათ ბილეთები და ველოდებოდ მაგალითად გუშინ 162 კაცი ჩამოვიდა რეალურად 25 კაცი ქართველი და დანარჩენმა თავი შეიკავა, იმიტომ რომ უცებ სავალდებულო 14-დღიანი каранტინი და უცხოელი მოქალაქე რომელიც სამოგზაუროდ მოდიოდა ქუთაისში აღარ მოდის და რჩება თავის ქვეყანაში, იმიტომ უწევს 14-დღიანი სავალდებულო каранტინი. რაც უნდა ეს ყველაფერი მოქმედებს როგორც ტურიზმის სექტორზე, ასევე მთლიან ეკონომიკაზე, მაგრამ თავარია ჩამწელობა და უსაფრთხო ადამიანების და მე ვიფრიშოთ და ვიზრუნოთ ეკონომიკურ და ტურიზმის დამოსწორების გზებზე. ეს მიიღო მთავარი მოწოდება ხვალიდან 2 კვირის განმავლობაში ყველა უცხოელი მოქალაქეში ჩაკეტილება ჩვენი საზღვრების საჰაერო და სახმელეთოს. რეისები იმუშავებს როგორც უნდა ინფორმაცია, იმიტომ რომ ყველა ქართველი ვინც უძის გამოთქვამს ქვეყანაში დაბრუნებას საქართველოს ოლდემულია დააბრუნოს და იმუშავებს სპეცრეისები. თუმცა ჰოლანდიის მმართველები ჯერ ფრინავს ქუთაისის აეროპორტში და ასევე ფრინავს გამოდენიმე რეისი ბუდაპეშტში მოფრინავს დღეს კიდე. ახალი ტურისტები ფაქტია რომ ვეღარ ჩამოვიდიან რეალურად ვინც არიან ადგილ ტურისტები, იმათ უკვე ნასარგებლები აქვს ჩვენ მოსახურებით და რომ თითქმის არ არის ტურისტები, რომელსაც ჭირდება რაიმე ჩვენი დახმარება და საინფორმაციო უზრუნველყოფა. ეს გახდათ ტატო ლილუაშვილის იმერეთის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელის ინფორმაცია და ლაშა რა სიტუაცია გვაქვს თქვათ უშუალოდ ქუთაისში ტურისტებთან მე ვნახეთ სოციალურ ქსელში თქვენი ფოტო ტურისტებს ხვდებით ხო აეროპორტში აი რა ხდება პრინციპში ესეც ალბათ
შეწყდება. რა ხდება მიმართულებით და მე ზოგადად რისკები, რაზეც თქვენ საუბრობდით და რა დატყვა მიაყენა ამან აი ტურიზმის სფეროს ქუთაისში. კეთილი, ანუ ორი დღის ეკონომიკური რეკომენდაციები ესეც მინდა რომ მოვასწროთ. კეთილი. ანუ სადღაც ორი დღის წინ როცა გამოცხადა რამოდენიმე 4 ქვეყანას და ევროპის მიმართულებით დაიხურა საქართველოს და ფრენები შეწყდა, უკვე ამ დღიდან ჩვენ უფრო მეტი ჯავშენის გაუქმება მივიღეთ, ვიდრე მანამდე მოდიოდა, ხო? თუ ღებულობთ მაგალითად მაისის პერიოდამდე ჯავშნების გაუქმებას და ვიცოდით რომ უკვე გაზაფხული ჩვენთვის უკვე ამოვარდნილი იყო ტურისტული სეზონიდან და უფრო გეგმავდით თქვა ზაფხულიდან გააქტიურებას, უკვე ამ პერიოდიდან მოყოლებული დღეის მდგომარეობიდანაც მოყოლებული უკვე ჩვენ ველოდებით რომ ჯავშნების გაუქმებას მივიღეთ ალბათ ზაფხულზე და ამას მოყვება ალბათ შემოდგომაც სამწუხაროდ. ანუ ივნისი უკვე თითქმის 90% გაუქმებული გვაქვს, რაც ძალიან ცუდია რა თქმა უნდა. მით უფრო როცა მეცნიერები ამბობენ რომ ჯერჯერობით ვერ ხერხდება. ხო, ანუ დამაიმედებელი ინფორმაცია ჯერჯერობით არ არის, ანუ კონკრეტული მესიჯი არ წამოსულა მედიცინის მუშაკთა მხრიდან რომ აი ამ პერიოდიდან მოევლება ამ საკითხს და შესაბამისად ადამიანების ბუნებრივი რეაქცია არის ის რომ ისინი თავს იზღობენ და ჯავშნებს აუქმებენ. ჩვენ ამის შესახებ ჯერ კიდე იანვრის თვეში წერდით რომ ჩამოთვლილი ქონდა აბსოლუტურად ჩვენ პოსტი რა თუ გახსოვთ ანუ ყველა ტურისტში ჩართული ადამიანი შეექმნებოდა საფრთხე და საფრთხე შეექმნებოდა აი თანმიმდევრობით ქონდა ჩამოწერილი და მაშინ მახსოვს რამოდენიმე ტურისტული ცენტრის წარმომადგენელმა რაღაც ირონიით მომიხსენია რომ ნუთესავ პანიკას ანუ კარგი იქნებოდა რომ ჩვენ უკვე მაშინ სწორი მესიჯები გაგვეგზავნა სექტორისთვის და იმ ადამიანებს ან იმ ორგანიზაციებს ვინც მაშინ ღებულობდა ახალ სესხებს უფრო მეტ თანხებს ხარჯავდა რაღაც ისეთ საჭიროებებში რომელიც იმ პერიოდში შესაძლებელი იყო გადავადებულიყო ან ის ადამიანები სხვანაირი ქცევას გამოიმუშავებდნენ და აი ამ დიდ ფინანსურ დანაკარგებს ისინი ეხლა არ მიიღებდნენ და ძალიან ცუდია რომ იანვრიდან მოყოლებული დღევანდელ დღემდე არც ერთი ტურისტული ცენტრი და ტურიზმის დეპარტამენტი არც ერთ დონეზე არ შეხვედრია სამწუხაროდ ტურიზმის სექტორის ჩართულ ადამიანებს. კი, უბრალოდ მე სასტუმროს ვერ დავასახელებ, რამდენიმე მოხწერა კიდეც რომ აი სასტუმროში მოაგვარა ერთგვარად ტურისტული ინფრასტრუქტურა, აი მისასვლელი გზა რაც არის საჭირო და სამწუხაროდ სესხით გააკეთა თქვენ როგორც არ უნდა შეთქვამი არ სასტუმროს დასახელების და ძალიან დიდი პროცენტით ასე რომ ვთქვათ ვალი დაედო. აი ამ შექმნილ მდგომარეობას რომ შეხვედროდან ირონიით აი ნუ გეშინიათ ხალხო მალე გამოსწორდება მდგომარეობა ეს ეთისქვით დამაიმედებელია შეიძლება პოზიტიურ სიგნალს აგზავნი მაგრამ ყოველ შემთხვევაში დათური სამსახური გაუწია ყოველი და კიდე რა შეიძლება და თქვა რაზეც ახლა არის საუბარი აი გადასახადების შემცირება არის ერთგვარად საშეხავათო პერიოდი ეს რამდენად არის თქვათ რეალურად შვება ასე რომ ეს იყო ერთგვარი ასე ვთქვათ დადებითი სიგნალის გაგზავნა ბიზნესისთვის რომ ისინი არ ჩავარდნილი იყვნენ ჩვენ არ ჩავარდნილი ვიყავთ უფრო მეტი შოკურ მდგომარეობაში რომ ერთის ხრი შემოსავალი არ გვაქვს მეორეს ხრი არ გვეფიქრა კიდე გადასახადებზე ან ეს ნაწილი მოგვეხსნა გადაგვივადა კი ბატონო კარგი არის მაგრამ არის ბევრი საკითხი დარჩენილი რომელიც მოითხოვს სწრაფ გადაწყვეტას და სწრაფ ასე ვთქვათ დამიჯების გადადგმას მაგალითად არის უფრო მნიშვნელოვანი კი ბატონო ჩამოთვლი მაგალითად შექმნილ მდგომარეობის გამო ტურისტულ ცენტრებს იგივე იმერეთის ტურიზმის ცენტრს რომელსაც 10,000 ლარს ხარჯავს იგივე გამოფენებში მონაწილეობაზე, ასევე თქვათ კონფერენციებზე, ასევე თქვათ ფესტივალების ჩატარებაზე ეს ყოველივე ასე ვთქვათ არის უკვე გაუქმებული. ანუ ფაქტობრივად ეს ღონისძიებები ვეღარ გაკეთდება. შესაბამისად ისე როგორც იმერეთის ტურიზმის ცენტრს, ასევე ტურიზმის დეპარტამენტს, საჭირო ტურიზმის დეპარტამენტს და სხვა ტურისტულ ცენტრებს ეს თანხები აქვს დაზოგილი 10,000 ლარი, მილიონამდე ლარი და მეტი, ასე ვთქვათ ამ ორგანიზაციებს დაეზოგა. შესაბამისად ჩვენი თხოვნა არის მათ მიმართ რომ ეს დაზოგილი თანხები რომელსაც უკვე ვეღარ ვახმართ სარეკლამო ღონისძიებებს ვიცით არის დაპაუზებულებს გავს საგამოფენო სივრცეებში მათ მონაწილეობას უმჯობესია აი ახლა ეს პერიოდი გამოვიყენოთ სწორად ანუ ეს მიმართოთ ტურისტული ინფრასტრუქტურის გასაუმჯობესებლად ჩვენ ქალაქებში ჩვენს რეგიონებში ქვეყანაში ზოგადად და უფრო მეტი მომზადებულად შეგვიძლია რა თქმა უნდა ჩვენ ამ წინადადებით კიდევ ერთხელ წავდგებით სხვა ეთერებით სხვა სოციალური ქსელის საშუალებით და მათ კიდევ ერთხელ მიმართავთ მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაღაც მოლოდინი მათგან რომ მოგვისმენენ და ამ ნაბიჯის გადადგამენ ჯერჯერობით მათი მხრიდან არანაირი კომენტარი ამაზე არ გაკეთებულა. ასევე ჩვენი რეკომენდაცია არის
ჩვენ უნდა მოვემზადოთ პოსტ, ასე ვთქვათ, ვირუსული პერიოდის ნელა უნდა დაიწყოს ისე სფერო. დასტაბილურდა. ანუ ჩვენ უნდა გავეხედოთ 3-4 თვის შემდეგ რა იქნება და ჩვენი რეკომენდაცია არის მუზეუმებზე, ასე ვთქვათ, დაცულ ტერიტორიებს ააგეთოს მიმართ, რომ ხომ არ აჯობებდა, რომ გაგვენულებინა ან შეგვემცირებინა მინიმუმამდე გადასახადები ტურისტულ ობიექტებში შესასვლელი ბილეთების ღირებულება იქიდან გამომდინარე, რომ როდესაც ეს ვირუსი გადაივლის, ტურისტებს გაუგზავნოთ პოზიტიური მესიჯი, რომ აი საქართველოს ანულებს გადასახადებს და შეუძლიათ, რომ რას გამოიწვევს ახლა ეს ეკონომიკის ეკონომისტები გვპირდებიან, ოდნავ ღარიბი ვიქნებით ყველა. დედამიწის მთელი მოსახლეობა ამ ვირუსის გადასვლის შემდეგ. ჩვენთან ჩამოდიოდეს ეს ბიუჯეტური ტურისტები. ამის პრობლემა გვედგა. ახლა კიდე ის ბიუჯეტური ტურისტები კიდე უფრო ბიუჯეტური თანხით ჩამოვიდნენ, ხო, საქართველოში. თუ კიდე უფრო ცოტას დახარჯავენ მოსახლეობას გასაგებად. რა თქმა უნდა და თუ ჩვენ ამ გადასახადის კომპონენტს შევმცირებდით, მაგალითად, პრომეთეში 40 ლარი ვარ გადაიხოს, ძალიან სწორი და საინტერესო პრინციპში, როგორც ეს თანხა მიემართებოდა კიდევისკენ, ტრანსპორტისკენ, სასტუმროებისკენ, აქ დაიხარჯებოდა და უფრო მეტი мотиваცია შევუქმნით, ხო? გვაქვს კიდე რეკომენდაცია, რომ მაგალითად ახალი კადრები ტურიზმში დროებით დააპაუზონ, გადამზადება შეაჩერონ, იმიტომ რომ უკვე არსებულ კადრებს აქვთ ნულოვანი სამუშაო რეჟიმი, ანუ ფაქტობრივად აღარ არსებობს სამუშაო და სახელმწიფო უფრო დააზარალებს თქვენ და დიმიათის დემო 60,000 ლარს ხარჯავს ახალი გიდების მომზადებაში და ფიქრობ რომ არა ეს გონივრული ნაბიჯი ეს და ფიქრობ გვინდა რომ რაღაცნაირად უფრო წინ გაიხედა ვიდრე თქვათ რაღაცა მერკატიული აზრები შეიძლება წუხდეს იმის რომ აი ჩვენ გიდებს როგორ დაამზადო არსებულსაც არ აქვს სამუშაო ხო ელემენტარული არის კიდე ბევრი ისეთი საკითხი რომელსაც ჭირდება პუნქტობრივად გავლა ჩვენ არ ვიცით მათი ხედვა როგორი არის კრიზისულ სიტუაციაში მათი ხედვა და რა იქნება შემდეგ შეძლებს და თქვა რამდენ ხანში მოგისმენინ ან თუნდაც დაიწყებენ განხილვას ჩვენ მე შოკურ მდგომარეობაში ვარ და ზოგადად მაგრამ თქვა ესეც საუბრობთ ახლა ეს არის სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანი მით უფრო როცა შემოსავლებს ეხება და თქვა ძალიან ბევრი ადამიანი შესაძლოა დარჩეს უმუშევარი საერთოდ შემოსავლის გარეშეც კეთილი რადგან ჩვენ მათ გადასახადებს განახორციელებით და ჩვენ გადასახადებით ვაფინანსებთ ესეთ მსხვილ ორგანიზაციებს ანუ ჩვენ გვჭირდება მათგან კონკრეტული მესიჯების მოსმენა თუ ისინი როგორ ხედავენ ამ კრიზისში თავიანთ თავს და როლს და რა მესიჯებს აგზავნიან ჩვენთან დაკავშირებით და რას აპირებენ როცა ეს ყველაფერი გადაივლის ანუ კიდევ ერთხელ მიმართავ ძალიან კარგი ადამიანები მუშაობენ პროფესიონალები არიან ვესალმებით თითოეულ მათგანს მადლობა იმ თანამშრომლებს რომლებიც იდგნენ ფრონტზე ეგრეთ წოდებულზე და ტურისტებს აწოდებდნენ ინფორმაციას მიუხედავად ასეთი ეპიდემიური მდგომარეობისა მადლობა კიდევ ერთხელ ყველა ტურისტული ცენტრის თანამშრომლებს ვინც მსგავს საინფორმაციო დახმარებას აღმოუჩენდა ჩვენ ტურისტებს და იმედი მაქვს რომ რაც არის გარკვეული საკითხები რაზეც ვერ თავხდებით აი იმ საკითხებში იქნება მოძებნე შეხების წერტილი ალბათ და მოკლედ ლაშა ბოლო კითხვა და უნდა დავასრულოთ ტურისტები ვინც ახლა მესმის რომ ძალიან ცოტა ეს კითხვა ჩვენ ტატო ლილუაშვილსაც დავუსვით იმერეთის ტურიზმის ცენტრის ხელმძღვანელს აი თქვენც გაქვთ უშუალო შეხება ხომ არ ითხოვენ რა იმას უფრო თქვა სხვა სახის დახმარებას ან ზოგადად რა ბევრი აღარ არის ტურისტები მაგრამ ხომ არიან აი პირადად მეც შევხვდეთ დღეს ქუჩაში აი მაგალითად ყველა დაძაბული ვართ თვითონაც ძალიან დამფრთხალი არიან აი მაგალითად ახლა გამახსენე არის ძალიან სწორი მიდგომა საჭირო ახლა თუნდაც იმ ტურისტებთანაც ვინც ჯერჯერობით ვერ მოახერხეს და ვერ დატოვეს ქვეყანა კი ერთს დავამატებდი აი ახლა ვახსენეთ რომ ჩვენ უფრო ადრე წედით ამის შესახებ და პრობლემა იყო ეს ყოველივე ხო მათგან ვისმენდით რომ პირიქით ზდა იყო ტურისტები ანუ ეს არა მიზნობრივი სიგნალებს აგზავნიდნენ რა და რამაც გამოიწვევს რაღაც ფიქრობ რომ არ იყო ადეკვატური სიგნალების გაგზავნა რომ აი ჩვენ უფრო მეტ ტურისტები მივიღეთ მაშინ როცა წერით რომ პირიქით ხალხო უკვე არის პრობლემა ამას დაკავშირებით ვინც ჩამოდიოდა საქართველოში ხო ქუთაისში ვისაც ხვდებოდით ამ პერიოდში აი ერთი კვირისი 10 დღისი ტურისტი რატო ჩამოვიდნენ საქართველოში ისინი ამბობდნენ რომ აი იტალიაში საფრანგეთში შვედეთში იყო პრობლემა ვირუსთან დაკავშირებით შეეშინა და გადააცვალნენ საქართველოზე ეს ბილეთი ანუ ჩვენ შეგვიძლია აი ეს ქცევა ტურისტის სავარაუდოდ გამოვიყენოთ ჩვენი სარეკლამო კამპანიებისთვის რომ პოსტკრიზისულ პერიოდის შემდეგ გავაგზავნოთ პოზიტიური მესიჯები და ისინი აქეთ ჩამოვიდნენ თქვა თქვენ თუ გაქვთ რაიმე შეფერილი ინფორმაცია ხომ არ გთხოვენ რაიმე სახის დახმარებას ჯერჯერობით ყველას დავაგზავნით შეტყობინებები რომ დატოვონ ყველანაირი ხერხი და საშუალებით ნუ თუ თავიანთ ქალაქში არ არის ფრენდა მაგალითად სხვა ქვეყნის გავლით გადაფრინდნენ დროულად ან თუ რჩებიან ამ შესახებ შეგვატყობენ და ჩვენ შესაბამის სასაფრთხო შევატყობენ. კითხვა დაჭირდება დახმარება რა თქმა უნდა აღმოუჩენთ. ძალიან დიდი მადლობა ლაშა ბერეკაშვილი გახდათ გადაცემის პირველი ბლოკის სტუმარი. მადლობა კიდევ ერთხელ მსგავსი სამოქალაქო აქტიურობისთვის. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი მით უფრო როცა ქვეყანა საერთო საფრთხის წინააღმდეგ ერთად იბრძვის ჩვენ რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ ეთერში ბრუნდებით.
და ჩვენ ისევ პირდაპირ ეთერში ვბრუნდებით, როგორც გადაცემის დასაწყისში უკვე გითხარით, დღეს ერთგვარად ნახევრად, ასე რომ ვთქვა, დისტანციურ რეჟიმში გვიწევს მუშაობა. გადაცემის მეორე ბლოკში სრულად შემოგთავაზებთ დისტანციური პრინციპით ჩაწერილ კომენტარებს. გოჩა გიორგიძე, იმერეთის დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის იმერეთის სამმართველოს უფროსი ახლა მოგვაწვდის ინფორმაციას იმერეთში არსებული საკარანტინო ზონების შესახებ, თუმცა მანამ სანამ ბატონ გოჩას მოვისმენთ, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, საქართველოში ამჟამად 33 დადასტურებული შემთხვევა გახლავთ დაფიქსირებული, კარანტინში იმყოფება 1008 მოქალაქე, ასევე თვითიზოლაციაში, პრინციპში თვითიზოლაციაში მყოფი მოქალაქეების რიცხვი ისევე როგორც დაახლოებით 9 საათის წინ კიდევ ერთხელ გადაახდა და შეიცვალა კარანტინში არსებული მოქალაქეების რაოდენობის მონაცემები. ბატონ გოჩა გიორგიძე იმერეთში არსებული საკარანტინო ზონების შესახებ გვაწვდის ინფორმაციას. შემთხვევების რაოდენობა სულ იცით, რომ დადასტურებული არის დღეს საქართველოში 33. აქედან იმერეთის არც ერთი შემთხვევა არ აქვს იმერეთში დადასტურებული. გუშინ როგორც იცით, ასევე დაემართა ერთი აჭარის დადასტურებული შემთხვევა, რომელიც ასევე შემოტანილი შემთხვევაა, რაც ძალიან მნიშვნელოვანია. რაც შეეხება ზოგადად იმ პრევენციულ შემაკავებელ ღონისძიებებს, რაც ხორციელდება ისევ და ისევ ქუთაისში და კერძოდ იმერეთში უბრალოდ გახსნილია უკვე 3 საკარანტინო სივრცე, ეს არის ხალხურ სანატორიუმში, ასევე საირმეში, ბაღდათის რაიონში და საჩხერის რაიონში მესამე ზონა. სამივე ამ დაწესებულებებში ყავს განთავსებული ის პირები, რომლებიც შემოვიდნენ საქართველოში სხვადასხვა რისკის შემცველი ქვეყნებიდან, ეს არის იტალიისგან ჩამოსული საქართველოს მოქალაქეები, საფრანგეთიდან ჩამოსული და გერმანიიდან ჩამოსული საქართველოს მოქალაქეები. ხალხობაში ამჟამად ყავს დილის მონაცემებით იყო 103 პირი განთავსებული ბინადარი. საირმეში 44 ბინადარი, რომელიც გუშინ საღამოს და დღეს დილად იქნან გადაყვანილი საირმის საიზოლაციო ზონაში, ხოლო საჩხერეში 29 პირი. ჯანმრთელობის ყოველდღიურად მონიტორინგდება, ყოველდღიურად მოწმდება, არის აბსოლუტურად ნორმალური მშვიდი ვითარება, მომსახურება და სერვისი არის მაქსიმალურად კომფორტული და უზრუნველყოფილი, მათ შორის სამედიცინო მომსახურებების კუთხითაც მუდმივად არიან პასუხისმგებელი სამედიცინო პერსონალი ადგილზე, რომელიც ყოველდღიურად თერმოსკრინინგს უტარებს ამ ადამიანებს, კრებს მათი ჯანმრთელობის შესახებ ინფორმაციას და შესაბამისად საჭიროებიდან გამომდინარე გეგმავს და ახორციელებს რეფერალს მშრალ პაციენტებთან დაკავშირებით. ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ ამ წუთისათვის რა თქმა უნდა ვითარება მთლიანად მთელს ევროპაში და მსოფლიოს მასშტაბით ერთადერთი სტაბილურობისაკენ მდგომარეობა მიდის ჩინეთის რესპუბლიკაში, სხვა ყველგან მწვავდება ვითარება და ამ ფონზე შეიძლება ითქვას, რომ საქართველოს და ქართული მხარე ამ მაქსიმალურად ეფექტური ღონისძიებების ხარჯზე ჯერ კიდევ ვინარჩუნებთ იმ მდგომარეობას, რაც რეალურად გვაქვს და ეს არის მხოლოდ 33 შემთხვევა. თუმცა ვერავინ ვერ ვიტყვით რა მდგომარეობა იქნება ახლო მომავალში, მაგრამ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ და ყველაფერი უნდა გავაკეთოთ კიდეც მაქსიმუმ იმისათვის, რომ ჩვენი მოსახლეობა დავიცვათ ამ დაავადებისაგან. მოკლედ ასეთია ზოგადი მდგომარეობა ქუთაისსა და იმერეთში, როგორც გოჩა გიორგიძის მოусმინეთ, იმერეთში 3 საკარანტინო ზონა ამ დროისთვის შესაძლოა გახდეს საჭირო დამატებაც, თუმცა იმედი ვიქონიეთ, რომ არ დაგჭირდება დამატებითი საკარანტინო ზონების გახსნა და საჩხერის საკარანტინო ზონაში მყოფება ჩვენი კოლეგა, მთავარის კორესპონდენტი ირაკლი ვაჩიბერაძე. ირაკლის კარანტინში 2 კვირი ცხოვრება მოუწია იმის გამო, რომ ერთ-ერთ მის რესპონდენტს ოფლის მეურნეობის მინისტრის მოადგილეს დაუდასტურდა COVID-19 ვირუსი. ირაკლი, რა თქმა უნდა, ყველა წესის დაცვით იმუშავა მასთან, თუმცა მაინც სიფრთხილეს გამო ის 2 კვირა კარანტინის ზონაში იქნება. ირაკლის ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ დროისთვის არის ძალიან კარგი, დამაკმაყოფილებელი და კარგი, მას არ აღენიშნება არც ერთი სიმპტომი. ჩვენ იმედს ვიტოვებთ, რომ ირაკლი 2 კვირია და ძალიან დიდხანს იქნება კარგად და არანაირი საფრთხე მას ვირუსის კუთხით არ დაემუქრება. ახლა თავად ირაკლის მოვისმინოთ ზოგადად როგორი სიტუაცია საკარანტინო ზონაში.
მეექვსე დღეა საჩხერის საკარანტინო სივრცეში ვიმყოფები, თავიდან როცა შემოგვიყვანეს, ვიყავით 41 ადამიანი, მას შემდეგ დრო გადის და ეტაპობრივად სხვადასხვა ადამიანებს გადით ორკვირიანი საკარანტინო დრო და ისინი ეტაპობრივად ბუნებრივია ავტომატურად გადიან საკარანტინო სივრციდან. ამ ეტაპზე დარჩენილი ვართ 29 ადამიანი. შეიძლება ითქვას, რომ პირობებს რაც შეეხება არის მართლაც რომ იდეალური სიტუაცია, არის სამჯერადი კვება, არის მცირე ზომის დესერტი, მოკლედ დათვლილი არის კალორაჟი და რაც შეიძლება რომ ადამიანმა მიიღოს მეტნაკლებად ყველაფერი არის. ყურადღებაც მეტნაკლებად არის მედიკოსების მეთვალყურეობის ქვეშ ვართ. დილით და საღამოს მიმდინარეობს ტემპერატურის გაზომვა. ამ ეტაპზე საბედნიეროდ მე მაქვს ტემპერატურა 36.4 და ასე იყო გასული 1 კვირის განმავლობაში და იმედია მომდევნო 1 კვირაც ესე გაგრძელდება. ასევე ამავე სასტუმროში იმყოფება ჩემი ოპერატორი, ოღონდ გვერდით ნომერში, მასაც არ აქვს საგანგაშო ტემპერატურა, მისი სხეულის ტემპერატურა არ აჭარბებს 37 გრადუსს საბედნიეროდ და ესე ყოველ საღამოს ჩვენ ვურეკავთ ესე ტელეფონით დისტანციურად რეცეპშენს და ვეუბნებით ჩვენი სხეულის ტემპერატურას. თუ ისინი ჩატვლიან საჭიროთ რომ ჩვენი ტემპერატურა არის საგანგაშო, ამის შემდეგ უკვე დაუკავშირდებიან საჩხერის სამედიცინო ცენტრს და შეიძლება უარეს შემთხვევაში უკვე მოხდეს ჩვენი გადაყვანა სასტუმროდან საავადმყოფოში. მე რაც ვარ აქ ჯერჯერობით არც ერთი პირი საავადმყოფოში არ გადაუყვანიათ პირიქით, ეს ადამიანები უკვე ასრულებენ ორკვირიან ვადას და მიდიან სახლში, არც ერთ მათგანს არ დადასტურებია კორონავირუსისთვის დამახასიათებელი რაიმე სიმპტომი. კითხვაზე იმის შესახებ გამიკეთეს თუ არა ანალიზი და ამას ბევრი მისვამ სოციალურ ქსელში, ამ კითხვას ანალიზი ჩემთვის არ გაუკეთებიათ, მედიკოსებმა მითხრეს, რომ ანალიზებს უკეთებენ ადამიანს, რომელსაც აქვს საეჭვო სიმპტომები, ანუ ყელის ტკივილი, თავის ტკივილი და სხვადასხვა სიმპტომები. მე რადგან არანაირი სიმპტომი არ დამიფიქსირდა, შესაბამისად არც ანალიზი არ გამიკეთეს. ასევე არის ჩემი ოპერატორიც, მასაც მისთვისაც არანაირი ანალიზი არ გაუკეთებია. რაც შეეხება ოთახის დასუფთავებას, მე როდესაც აქ შემოვედი, დამხვდა უკვე დამუშავებული ოთახი, რომელიც სადეზინფექციო ხსნარით იყო დამუშავებული, რადგან ბუნებრივია ჩემამდე კიდევ სხვა პირი იქნებოდა აი ამ სასტუმროში და აუცილებელი იყო დამუშავება. აქ დამხვდა შეფუთული აქანდაზი, შეფუთული ცოცხი, ეგრეთ წოდებული იატაკის ჯოხი და როგორც მე მივხვდი, ანუ ამ პერიოდის განმავლობაში მე უნდა მივხედო ამ ჩემს ოთახს. შემდეგ უკვე როდესაც მე დავტოვებ აი ამ საკარანტინო სივრცეს, სავარაუდოდ აი ამ ნივთებს, ერთჯერად ნივთებს უკვე გადაყრიან და სხვა ადამიანს, სხვა ახალ და შეფუთულ ნივთებს დაახვედრებენ. რაც შეეხება საჭმლის მოწოდებას, კარზე გვიკაკუნებენ და როდესაც რამდენიმე წამში კარს გავაღებთ, უკვე ადამიანი აღარ ხვდება, კარის სახელურზე ჩამოკიდებული არის ცელოფანი, რომელშიდაც არის მოთავსებული საჭმელი, საუზმე, სადილი და ვახშამი. ეს ხდება დღეში 3 ჯერ. საყოფაცხოვრებო ნარჩენებს რაც შეეხება საღამოს ის უნდა გადგა გარეთ და შემდეგ ჩამოივლის სპეცადამიანი, სპეცფორმაში ჩაცმული ადამიანი და აიღებს აი ამ ნარჩენებს. ანუ მე არანაირი შეხება და კომუნიკაცია არ მაქვს სხვა პირებთან, ანუ ჩვენ აი ამ სასტუმროში მყოფ ადამიანებს არც ერთს არ გვაქვს ინფორმაცია იმის შესახებ, თუ ვინ ვართ აი ამ სასტუმროში. უბრალოდ რადგან ჩემი ოპერატორიც ჩემთან ერთად იყო, აქედან გამომდინარე ვიცი, რომ ამ სასტუმროში ასევე კიდევ ერთი პაციენტი არის ჩემი ოპერატორი თორე. ჩვენ ვართ ჩაკეტილი ოთახებში, ოთახიდან გასვლის უფლება არ აქვს, შესაბამისად არც ერთმანეთთან არ აქვს რაიმე კომუნიკაცია. არც აქ პერსონალთან არ აქვს ესე ანუ პირდაპირ შეხება არც ერთ პირთან არ აქვს. ყველაფერი ესე დგება, კომუნიკაცია დგება ტელეფონით. ვუსურვებთ ირაკლის და ყველა მოქალაქეს, ვინც საკარანტინო ზონაში მყოფება, რაც შეიძლება სწრაფად, ანუ მოცემულ ვადაში დატოვონ საკარანტინო ზონები და დატოვონ სრულად ჯანმრთელებმა და ასევე ყველა ადამიანს, ვისაც ამ დროისთვის აქვს სადასტურებული კორონავირუსი, ვუსურვებთ, რომ ძალიან მალე გამოჯანმრთელდეს. მოკლედ, ჩვენც ვემორჩილებით, რა თქმა უნდა, წესებს, ზოგადი გაიდლაინები, მე უკვე გითხარით გადაცემის დასაწყისში, რომ მედიაც გაიდლაინების მიხედვით მუშაობს, ჩვენ ყველა წესის დაცვით ვეცდებით, რომ ვიმუშაოთ, ასევე თუ კი საჭირო იქნება გადავალთ კარანტინში, ასე ძალიან მშვიდად ყველამ ერთად უნდა დავიცვათ ყველა წესი, რასაც დღეს მედიკოსები იძლევენ და რაც შეიძლება მშვიდად და პანიკის გარეშე, ოღონდ რა თქმა უნდა ძალიან ფრთხილად გადავლახოთ ეს საფრთხე.
ეხლა კიდევ ერთი წესის და ასე რომ ვთქვათ, გაიდლაინის შესახებ რეკომენდაცია და უკვე აკრძალვათ, რაც საქართველოს მთავრობამ გასცა, როგორც ჩვენმა მაყურებელმა იცის, სკოლებში და სკოლამდელ დაწესებულებებში სწავლება ჯერჯერობით შეწყვეტილია 1 აპრილამდე, თუმცა არ გამორიცხავს განათლების სამინისტრო რეკომენდაციების, ჯანდაცვის რეკომენდაციების გათვალისწინებით არ დადეგები კიდევ გააგრძელდეს და რაც შეეხება ქუთაისში არსებულ სკოლებსა და ბაღებში მდგომარეობას, მოხდა თუ არა შენობების დეზინფექცირება, აპირებენ თუ არა სხვა დამატებითი ღონისძიებების გატარებას, რესურს ცენტრის ხელმძღვანელი და ბაგაბაღების გაერთიანების ხელმძღვანელი გვესაუბრება. შეეხება დეზინფექცია, ჩვენ ესე იგი როგორც 2-დან დაიწყო არ დადეგები 16 მარტამდე ამ პერიოდში ჩვენ გავაკეთეთ ყველა ბაღის დეზინფექცია, სადეზინფექციო სამუშაოები ჩატარდა, შესაბამისი ხსნარებით, შესაბამისი სამსახურმა გააკეთა და ჩვენ 16 მარტს უკვე მზად ვიყავით, რომ დაგვეწყო სასწავლო პროცესი. ამ მიმდინარე პროცესებიდან გამომდინარე გადაიწია, ასე ვთქვათ, 1 აპრილამდე, აი ამ პერიოდში ესე ვთქვათ, ბაღი იყო დახურული, იქ რამე ვირუსი, ესე ვთქვათ, ვირუსი შეჭრას ადვილი არ იქნება და შესაბამისად სადეზინფექციო სამუშაოები ახლა ჩატარება 16-დან 1-მდე, პერიოდში საჭირო აღარ არის. მოგეხსენებათ, ბაღში არის მალთოჭადი პროდუქციის და არამალთოჭადი პროდუქციის. ის რაც მალთოჭადი პროდუქტი იყო, ესე იგი ყველი, კარაქი, კვერცხი, რომლებიც ასე ვთქვათ 16-მდე ვერ მოიცეს და ჩვენ გადავწყვიტეთ, რომ ეს იყო 6 მარტს დავარიგეთ, ესე ვთქვათ, გაიცა ბაღებიდან, 2 ბაღიდან 65 პერსონალზე, ესენი იყვნენ მრავალშვილიანი დედები და სოციალურად გაუცველი ადამიანები, რომელიც ასე ვთქვათ, სოციალურ სამსახურში მოგვეწოდეს სია. შეეხება სხვა პროდუქტებს, ესე იგი, რაც მალთოჭადი არ იყო და შეიძლება ესე ვთქვათ, შენახულიყო, ეს გამოჩერებს, როგორ 16-ში სწავლა დაიწყებოდა, რახან ეს 16-ში სწავლა არ დაიწყო, შესაბამისად გადავწყვიტეთ და ეს დანარჩენი პროდუქტი მერიასთან შესახვევით ხელისუფლება მიიღოს გონივრული გადაწყვეტილება, რომ ყველაზე მოწყვლადი ჯგუფი ახლა არიან მოხუცები და სათნოებისას გადაიცემა და ეს პროცესი დაიწყო, ესე ვთქვათ, აქ იგულისხმება ბოსტნეული და ვაში. პარლამენტში განმეორებული რეკომენდაცია ამ ეტაპისთვის არის განსახორციელებლად, რათა მოხდეს მასწავლებლებს, დირექციასა და მასწავლებლებს შორის უწყვეტი კავშირი ამ ხნის განმავლობაში. ეს შეიძლება განპირობებული იყოს ინდივიდუალური საჭიროებიდან გამომდინარე, მე ყველა სკოლამ თავისი რესურსიდან გამომდინარე შეიძლება მოამზადოს და მიაწოდოს შესაბამისი მასალები, როგორც საგნობრივ ჭრილში, ასევე გარკვეულად გამჭოლი კომპეტენციის გასავითარებლად მოსწავლეებს, რომელიც შეიძლება იყოს როგორც საკითხავი ლიტერატურით, შემეცნებითი აქტივობებით, კვლევითი პროექტები, ონლაინ პლატფორმები, სხვადასხვა ელექტრონულად მასალები, რომლებიც შეიძლება იყოს გამოყენებული, ასევე თემატური დავალებები და სხვადასხვა ის აქტივობები, რომელიც შეიძლება ინდივიდუალურად განახორციელოს მასწავლებლებმა. რაც შეეხება უშუალოდ საკომუნიკაციო ქსელები, გარკვეულ და მასშტაბებად უკვე შექმნილი აქვს ჩატის სახით, რომლებიც ახორციელებენ მოსწავლეებთან ინდივიდუალურ არის ვიდეო აუდიო ჩანაწერები, არის სხვადასხვა სახით, მაგრამ ეს არ მოიცავს ეროვნულ სასწავლო გეგმით განსაზღვრულ რაიმე სასწავლო კურსის დაძლევას. და სამწუხაროდ ჯერ კიდევ ძალიან რთული მდგომარეობა რჩება იტალიაში. ბოლო მონაცემებით, ბოლო დღე-ღამის განმავლობაში იტალიაში ახალი კორონავირუსის შედეგად გარდაიცვალა 359 ადამიანი. მთლიანობაში გარდაცვლილთა რაოდენობა 2158 შეადგინა. ამავე პერიოდში იტალიაში დაინფიცირების 3233 შემთხვევაა დაფიქსირებული, შესაბამისად ქვეყანაში საერთოდ ჯამში ვირუსით დაინფიცირების 27980 შემთხვევაა დადასტურებული, რაც შეეხება გამოჯანმრთელებულთა რიცხვს, მათი რაოდენობა 2759-ს შეადგენს. ჩვენს მაყურებელს მოახსენება, რომ ჯერ კიდევ იტალიაში საკმაოდ დიდი ნაწილი პრინციპში ქართველი იმიგრანტების არჩევიან. ნაწილი ამბობს, რომ მათ არ სურდათ სამშობლოში დაბრუნება ამ ეტაპზე, ხოლო ნაწილი ამბობს, რომ ვერ მოახერხეს. და რა სიტუაციაში არიან ქართველი იმიგრანტები იტალიაში? ახლა ჩვენ იტალიიდან ქალბატონი მაია მაღლაფერიძე გვერდება. მდგომარეობა გახლავთ უცვლელი. შაბათი და კვირა ლომბარდიაში მართლა პიკი იყო.
ინფორმაციით დაახლოებით მარტო ლომბარდიაში გარდაცვლილია დაახლოებით 292 ადამიანი. Რა თქმა უნდა, იზრდება გამოჯანმრთელებულთა რიცხვი, მაგრამ ამავე დროს თანდათანობით ისევ და ისევ მატულობს დაინფიცირებულთა რიცხვით. ეს გამოიწვია მან რომ თავიდანვე იზოლაციაში არ იყო ხალხი, არ დაიცვეს ის, რასაც მოუწოდებდა მთავრობა, ხელისუფლება, მაგრამ ახლა როგორც ითით, ძალიან გამკაცდა კანონები და თითქმის ხალხს ვერც ნახავთ ქუჩაში. წარიელია, დგას მხოლოდ მანქანები და კანტიკ უნდა თუ ვინმე გაივლის ალბათ ან სადმე საყიდლად მიდის ან აფრიაკში, ან შეიძლება ვინმე სამსახურში, მაგრამ ეხლა ყველა ონლაინ რეჟიმში მუშაობს. თუ ერთი სიტყვით შაბათი და კვირა ბოლო მონაცემებით შემიძლია გითხრათ, რომ X მიაღწია. ვინმეს რავე დაჭირდეს ამ სახელმწიფოში. საუბარი მაქვს მე ჯანმრთელობის კუთხით. არ არსებობს ხალხო, გინდქონდეს საბუთი, გინდ არა. საკმარისია მიმართო ექიმს, რომ ისინი ყველანაირად გეხმარებიან. კარანტინი რას გასაზღვრავს ახლა? ფაქტიურად დაგეგმილია ყველაფერი. მუშაობს მხოლოდ და მხოლოდ აფთიაქები და სუპერმარკეტები, სასურსათო მაღაზიები, ვისაც აქვს სამსახური და აუცილებლად უნდა წავიდეს სპეციალური მოდული ქვია, ფორმა არის ასეთი, რომელიც უნდა შეავსო, იმიტომ რომ კარაბინიერები, პოლიცია აჩერებს ქუჩაში და ეუბნებიან, რატომ მიდიხარ გარეთ, რატომ გადაადგილდები. თუ ამას წარადგენ, შენ ამბობ მე სამსახურში მივდივარ, ან ამბობ გიწერია იქ რომ შენ მიდიხარ აგერს, უნდა მოიტანო სახლში საჭმელი, ისინი თავისუფლად გიშვებენ, თორემ ისე შეუძლებელია ასე გამოხვიდე, წახვიდე ამ თავიდან იმ თავში, როგორც ადრე დადიოდნენ, ასე არ არის. სულია, რა თქმა უნდა, ჩემთვისაც მეხუთე კვირა დაიწყო, აგერ ადამიანს უცახაერი მენატრება, ხანდახან ტიგავდი ვარ აქვე აივანზე, თუმცა შემიძლია ახლა ეზოში გავიდე, ესე წრე დავარხა, მაგრამ ესე წრეს ბევრი იმაშობა ხომ მოსახლეობა გამოდის და მაინც ვერ იდები, იცით, ოჯახის წევრს მოხუცებულია თუ ახალგაზრდა ამას არ აქვს მნიშვნელობა. შეიძლება აიკიდო ეს ვირუსი, რაც შეეხება ის, რომ ჩვენ სახელმწიფო საქართველოს ხელისუფლებას ადანაშაულებენ, ამაშიდაც ვერ დაგეთანხმებით. იცით, რამდენიმეჯერ დაანონსეს, დაწერეს, დაურეკეს კიდეც ხალხს, რომ ვინც ახართ უმუშევარი, ვისაც საბუთები არ აქვს, დარეკეთ ხაზზე, საქართველოს დაჩოში, ხალხი უნდა შეიკრიბოს ხომასე ახლა. თითოეულ ადამიანის გამო, ახლა რეის აფხელავი იმას, რა თვითფრინავს, ვინ დაიქირა, რას ამბობს. უნდა შეიკრიბოს, აი ეს ხალხი, ვინც არიან უმუშევარი დარჩენილები, განსაკუთრებით მხედველობაში მყავს უსაბუთოები. თორე აქ ისეთი წესი არის, საბუთიანი ვინც არის და ვინც რჩება სამსახურის გარეშე, აბსოლუტურად ყველანი იმ CIS-ზე ქვია სპეციალური დაზღვევა არის, უმუშევრობის თანხას გიხდიათ. რა თქმა უნდა, გამომდინარე იმის და რამდენი ხანი გაქვს ნამუშევარი და ხელფასი რამდენი ქონდა, მაგრამ როგორც ასეთი, რომ უფულოდ დაგტოვოს ამ სახელმწიფოს, ეს არის შეუძლებელი. და გადაცემის ბოლოს კიდევ ერთხელ მოვისმინოთ ექიმის რჩევა ინფექციონისტი არჩილ ჯალაღონია ქუთაისის საეკლესიო საავადმყოფოს ინფექციური განყოფილების ხელმძღვანელი. ბატონო არჩილმა ამ დროისთვის სტუდიაში მოსვლა ვერ მოახერხა, ალბათ ჩვენი მაყურებლისთვის არ იქნება უცხო რომ კიდევ ერთხელ ვთქვათ რომ ექიმები ძალიან რთულ რეჟიმში მუშაობენ. ჩვენ რამდენიმე წუთის წინას ველაპარაკეთ ბატონ არჩილს, მაგრამ როგორც აღნიშნა, პაციენტებს ძალიან სჭირდებათ ახლა ექიმი ადგილზე, ამიტომ დღის განმავლობაში არჩილმა მოახერხა და სტუდიაში იყო ჩვენთან სტუმრად, ჩვენ მოკლე მონაკვეთი ჩავწერეთ. მოვისმინეთ მისგან კიდევ ერთხელ რჩევები და რეკომენდაციები, როგორი არის პრევენცია და ზოგადად დახასიათება ვირუსის, რა უნდა გავაკეთოთ იმისთვის, რომ დავიცვათ ერთმანეთის და საკუთარი ჯანმრთელობა. როცა საქმე გვაქვს ინფექციასთან ზოგადად, ინფექციის წინასწარი განსაზღვრა 100% როგორ იქნება, რა იქნება ხვალ ან ზეგ, არც ერთ ჯანდაცვის ორგანიზაციას, არც ერთ ქვეყნისას ჯანდაცვის სისტემას არ შეუძლია განსაზღვროს. თუმცა ხდება გამოცდილების გაზიარება სხვა სახელმწიფოების მხრიდან, შესაბამისად, თუ სხვა ქვეყნებში გაიზარდა შემთხვევები, არ არის გამორიცხული, რომ ჩვენს ქვეყანაშიც გაიზარდეს, ლოგიკასთან ახლოს არის. მაგრამ იმის გულისთვის, რომ ეს არ მოხდეს, ამისთვის უნდა გავაკეთოთ რაღაცეები. სახელმწიფომაც, მედიცინის მუშაკებმაც
და საზოგადოებაც. და ეს რისკები დავიყვანოთ მინიმუმამდე. ამ ეტაპზე რაც კეთდება, პირდაპირ გეტყვით არაექიმი, როგორც ჩვეულებრივი მოქალაქე, ჩემი ქვეყნის ისტორიის მცოდნე და ვიცი რა სიტუაციაც აქვს ქვეყანაში და საიდან მოვდივართ და ახლა სადა ვართ. ის, რასაც მე უყურებ და ხდება, ჩემს მოლოდინს გადააჭარბა სიმართლე რო გითხრათ. კარგი კუთხე და ანუ ქვეყანა იმაზე უკეთ დახვდა ამ ინფექციას საზოგადოებაც და მთლიანად ყველა თითოეული ადამიანი ვიდრე მე მეგონა მაგალითად 3 თვით უკან თუ გადავახვევთ ახლა ჩვენს ისტორიას 3 თვით ადრე და ვინმეს კითხვა რო დაესვა ჩემთვის როგორ წარმოგიდგენია საქართველოში როგორ დახვდება საქართველოს ამ ვირუსს ჯანდაცვის სისტემა მოსახლეობა და ასე შემდეგ ვერ ვიცინასწარმევთ ყველებდი ისეთ კარგ შედეგებს რა შედეგებსაც მე ახლა ვუყურებ. აი გართულებით წარმოგიდგენიათ ადამიანი შემოსულია ამ შემთხვევაში კი ბატონო დაასრულეთ და აი წარმოგიდგენიათ ადამიანი შემოსულია და 18 საათში პასუხი მაქვს. ეს არის ჩვენს ქვეყანას აქვს ერთი ძალიან დიდი ასე რომ ვთქვათ პლუსი და უპირატესობა ფორა მოდი ამ სიტყვას ვიხმარ, იმიტომ რომ ვართ პატარა ქვეყანა, მობილურად ხდება ყველაფერი. აი ერთი ნათქვამი და უცებ რაღაცები ხდება. თავარია რომ ადამიანებმა ჩვენ თვითონ მოქალაქეებმა არ გავართულოთ ეს სიტუაცია. თქვენ არ ნაშეთ და პრინციპში ყველა ექიმი ამას უზრუნავს ხას რომ არავინ არ იცის თქვა რა შეიძლება რამდენი შეიძლება მოიმატოს ან რამდენად შეიძლება იმიტომაც მაგრამ აი ეს უნდა აი ამ კითხვაზე რატოს არის პასუხი? იმიტომ რომ თვითონ ვირუსი არაა ჩამოყალიბებული მუტირებს ახლაც და არავინ არ იცის რა იქნება ხვალ. კი თქვენ როგორ თქვით კიდევ ერთხელ დავამშვიდეთ ჩვენი მაყურებელი რამდენად შეხვდება ამას უკვე ჯანდაცვის სისტემა მზად აი იგივე საუბარია ჰოსპიტალურ ქსელზეც აქ არის უკვე სპეციალური განკარგულებები გაცემული მათ შორის პრემიერის საკოორდინაციო საბჭო პრინციპში ჩანს რომ მთავრობა მუშაობს აი თუნდაც ქუთაისის პირობებზე ქუთაისში რა სიტუაცია შეიძლება მოიქცეს მსგავს პირობებში ანუ ხედვა მომავალში რა შეიძლება და რა შეიძლება გაკეთდეს უკეთესობისგან ალბათ თუ შემთხვევების რაოდენობა გაიზარდა თუ მომართვიანობა გაიზრდება თუ ამ შემთხვევაში სიტუაცია წავა იქითკენ რომ შემთხვევების რაოდენობა იქნება მაღალი ამ შემთხვევაში დარწმუნებულია რომ სახელმწიფო დამატებით კიდევ გამოყოფს სავადმყოფოებს რაოდენობას გაზრდის, რომლებიც კონკრეტულად ამ კონტინგენტის პაციენტებს მიიღებენ და ანუ მოხდება მათი მოთავსება, დაკვირვება, მკურნალობა და ასე შემდეგ. და ამაზე დაწყებულიც არის როგორც მთავრობის ხდომა უყურე, იქ იყო ამაზე საუბარი, რომ კერძო სექტორზე ხო ზედმეტია საუბარი, კერძო სექტორმა ისეთი რაღაცები აკეთა და გააკეთა და ნახე, რომ მოგითხრათ სიმართლე მე ამაყება რომ ამ ქვეყანაში ვარ არ ველოდებოდი იმიტომ რომ უამრავი ბიზნესმენი უამრავი სასტუმროს ასე რომ ვთქვათ ხელმძღვანელობა გამოვიდა ინიციატივით რომ დახმარებოდა სახელმწიფოს მე ვფიქრობ რომ ეს არის რაღაცა რაც უნდა დავინახოთ პირველ რიგში ყველა მოკლედ ასეთი გახლავთ ექიმის რეკომენდაციები კიდევ ერთხელ და რაც მთავარია არა მარტო ექიმის ზოგადად მთავრობის და პირველ რიგში საკუთარი პასუხისმგებლობა საკუთარი თავებისა და საზოგადოების წინაშე რაც შეიძლება ფრთხილად მშვიდად პანიკის გარეშე მაგრამ ყველა წესის დაცვით უნდა შევცვლოთ და ყველამ ერთად გადავლახოთ ეს გამოწვევა დავამარცხოთ COVID-19 ყველას გისურვებთ ჯანმრთელობას მადლობა რომ გვიყურეთ მომავალ შეხვედრამდე გეშთობებით ნახვამდის